ქართველი მესაზღვრეები არიან. ხევსურეთის სოფელ ბარისახოდან ისინი რუსეთ-საქართველოს საზღვარზე ვერტფრენით გადაყავთ. ზვიად არაბული ერთ-ერთია მათ შორის, ვინც ქვეყნის საზღვარს იცავს. მესაზღვრეობაზე არასდროს უფიქრია, თუმცა პირველივე შეთავაზებას უყოყმანოდ დათანხმდა. ეს 9 წლის წინ იყო. გორიდან მამისეულ სოფელში, ბარისახოში ოჯახით გადასახლდა. ამაყობს, რომ საქართველოს საზღვრის დაცვაში საკუთარი წვლილი აქვს. 2006 წელს ახლობელმა შემატყობინა, რომ არის ადგილები. შტატები დაამატეს სასაზღვრო პოლიციაში. გავაკეთე განცხადება და დავიწყე მუშაობა. Саца запхулობით ამოდიოდი ბავშვობაში დასასვენებლად, ეხლა მუდმივად აქ მიწევს ხოვრება. ბავშვებმა ფეხი აქ აიდგეს. ადრე იყო შემთხვევები, რომ ფეხი დგიწევდა გადასვლა გადმოსვლა და ჭირდა ვერტალიოტის უქონლობის გამო. ეხლა რა შედარება გამოსწორდა. 7-8 საათი გვიწევდა სამართველოდან სექტორამდე მისვლა ფეხით. გუდანაბადი, თავისი ბარგი, იარაღი. ეხლა მთავარი ამინდი იყოს როტაცია დროულად კეთდება. Та გამაგრებულია ძირითადი კონტინგენტი სასაზღვრო პოლიციაში ადგილობრივია. სოფლები არ იცლება, კუთხეს ყურადღება ექცევა. მერაში ცხელფას მაძლევენ ჩემი წინაპარი, უხელფასოდ უანგაროთ აკეთებდა. ასე რომ საამაყოა მესაზღვრეობა. ზვიადმა ერთი თვე ოჯახთან გაატარა. დღეს კი სამსახურში გასვლა უწევს. დეკემბრის თვე არხოტის მთებში საზღვრის საგუშაგოზე უნდა გაატაროს. ამ პერიოდის განმავლობაში ოჯახთან დაკავშირებას ვერ შეძლებს. ამიტომ მეუღლე განსაკუთრებულად აცილებს. სანამ ხინკალი იხარშება, გიგა და ბარბარე მამისგან დარიგებას იღებენ. აბა რა სპინდო? კიდე? დედას ვიხმარებას. კაი გოგო. ზვიადის გამგზავრებას ყველაზე მეტად პატარა ბარბარე განიცდის. ამ დროს ოთახში იკეტება და ტირის. ამიტომ მამას არასოდეს აცილებს. სოფელი ბარისახოა. აქ 45-მდე ოჯახი ცხოვრობს. აქვე სასაზღვრო პოლიციის სამართველო მდებარეობს. ამიტომ აქაური მაცხოვრებლები ძირითადად მესაზღვრეები არიან. ვერტფრენი დაჯდა და ახლა მესაზღვრეები ბარგსალაგებენ. თან ერთითვის მარაგი, საკვები და ყველა ის ნივთი მიაქვთ, რაც მკაცრი ზამთრის პირობებში გამოადგებათ. ვერტფრენიდან კავკასიონი ასე ჩანს. ვერტფრენი არხოტის სასაზღვრო სექტორში ჯდება. უკიდურეს ჩრდილოეთ საზღვარზე, სადაც ხევსური მესაზღვრეები მსახურობენ, ყინვა ზოგჯერ -35 გრადუსს აღწევს. ჩვენ ახლა ასას ხეობაში სასაზღვრო პოლიციის ერთ-ერთ სექტორ ტერღაზე ვიმყოფებით. ეს ბიზნეს მთაა, სწორედ აქ მთავრდება საქართველო და იწყება რუსეთი. ამ ქეთს მიღმა ინგუშეთი მდებარეობს.
უახლოესი სოფელი, სადაც მხოლოდ ერთი ოჯახი ცხოვრობს, 10 კილომეტრში მდებარეობს. ამ უკაცრიელ ადგილას მობილურიც არ იჭერს. კომუნიკაციის ერთადერთი საშუალება რაციებია, რომლითაც მესაზღვრეები მხოლოდ ბარისახოს სამართველოს უკავშირდებიან. აი მართლაც სახელმწიფო საზღვრის დასაცავად. სექტორის უფროსი მესაზღვრეებს ინსტრუქტაჟს უტარებს. თითოეულ მათგანს კონკრეტულ დავალებას აძლევს. ქვეითი პატრულირება მთებში, რამდენიმე კილომეტრიან პერიმეტრზე უწევთ. ეხლა გაძლიერებული რეჟიმზე ვარ გადასული, ჩაულებრი. ეს არის ერთი მიმართულება, რომელიც გავუშვით. ეხლა შემდეგი მიმართულებაც უნდა გავუშვათ. ეკიპირება, შეიარაღება, ტყვიაწამალი მაქსიმალური რაოდენობით უნდა გაეტანოს. ღამით ხდება გაძლიერებულად სექტორის ტერიტორიის დაცვა. ხდება პატრულირება. საზღვარზე ჩვენთან, ჩვენს მიმართულებაზე არის სტაბილური აბსოლუტურად მდგომარეობა. დარღვევები საერთოდ გამორიცხულია ჩვენთან, არ ფიქსირდება. სახმელეთო საზღვარი არ ირღვევა საერთოდ. არ გვაქვს ესეთ პრეცედენტები არ ყოფილა. თავისუფალ დროს მესაზღვრეები ფიზიკურ ვარჯიშს უთმობენ. მიაჩნიათ, რომ როცა სამშობლოს იცავ, ფორმაში უნდა იყო. ეს პატარა სალოცავი მესაზღვრეებმა თავიანთი ხელით მოაწყვეს. გადატვირთული სამუშაო განრიგის მიუხედავად, აქ შემოსვლისთვის დროს ყოველთვის პოულობენ. როტაცია დასრულდა. მესაზღვრეების ერთი ნაწილი შინ ბრუნდება. ზვიადი კი მორიგე გუშაგებთან ერთად ტერღაზე რჩება. ახალ წელს აქ, საზღვარზე შეხვდება. ოჯახში მხოლოდ ერთი თვის შემდეგ, უკვე ახალ 2016 წელს დაბრუნდება.